ავანესიანი. Strip club music. It's a boy D1. Me make it bounce pon the left, bounce pon the right. Two of them together, man, I watch me all night. Down pon the ground, me make it bounce, what a sight. Down pon the ground, down pon the ground. Bounce up, make it bounce up, make it bounce up, bounce up, make it bounce up, make it bounce up, bounce up, make it bounce up, make it bounce up. Watch how she a go on, my girl, make your come up. Bounce up, make it bounce up, make it bounce up, bounce up, make it bounce up, make it bounce up, bounce up, make it bounce up, make it bounce up. Slow wine, when she gone down pon the ground so. Bubble she a bubble, bubble she a tick tock. Bubble she a bubble, bubble she a tick tock. Bubble she a bubble, bubble she a tick tock. Bubble she a bubble she a tick tock. Watch it, make me twerk it, watch it make me bounce. Watch it little jerk to the bounce, them a bounce. Man, them a go remember this a bounce a fi months. I want a little fire, now give me the light. I want a little fire, now give me the light. I want a little fire, now give me the light. Now give me the light, now give me the light. I want a little fire, now give me the light. I want a little fire, now give me the light. I want a little fire, now give me the light. Now give me the light. Burn up the dance, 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 burn up the dance. 1, 2, 3, burn up the. ბრავო გოგოებო, ეს როგორი სანახაობა იყო? რა იყო ეს? გასკდა გული. მოდი ჟიურის მოусმინოთ ზალიკო, გვითხარით რამე თუ შეგიძლიათ, რა ვიცი, მე ენა დამება უკვე ისეთი გოგოები. არ ველოდი ნამდვილად ასეთ განვითარებას იმ ნომრის შემდეგ, რაც ჩვენ ვნახეთ შესარჩევ ეტაპზე. თუ პირველ ტურში ძირითადი აქცენტი გადატანილი იყო მაინც ტრენაჟორზე და ანუ იქ სირბილზე, აქ უკვე მთავარი აქცენტი იყო ცეკვაზე უკვე გადატანილი, რამაც მე ვფიქრობ, რომ გაამართლა, იმიტომ რომ მშვენივრად ცეკვავ, ძალიან კარგად ცეკვავდა მთელი გუნდი და ძალიან კარგი შოუ მოგვიწყეთ, ჯული. მაგრამ მე რისი მეშინია, იცი, შენ თუ ფინალში გადახვედი, მე მგონი მთელი სატრენაჟორო დარბაზის მოტანა მოგვიწევს აქ უკვე. მრავლდება და მრავლდება ეს ყველაფერი. დიდი მადლობა და მაკა, გისმენთ, როგორ მოგეწონათ ეს საოცრება? მე მინდა გითხრათ, რომ წინა ჯერზე რაც ვნახე ტრენაჟორით შესრულებული, ტრენაჟორის საშუალებით შესრულებული ცეკვა, ჩემთვის ისეთი ეფექტი იყო და მოულოდნელობა და ნუ აი ბოლომდე ესეთ შთაბეჭდილების ქვეშ ვიყავი. ეხლაც საკმაოდ საინტერესო განვითარება ქონდა, თუმცა მე ის ნომერი უფრო მომეწონა, მართალი რო გითხრათ, თქვენ მარტო და თქვენი ტრენაჟორი. მადლობა ნიკა, რაღაცის თქმა გინდათ მე მგონი აშკარად. არაფრის. არაფრის. ვერ ვლაპარაკობ, არა, ცუდი არ იყო ნამდვილად, ჩემი აზრით ძალიან კარგი იყო. აი, ძალიან. დიდი მადლობა. დიდი მადლობა ჟიურის მე კი მაყურებელს. უნდა რაღაცის თქმა. მე მინდა ვთქვა, რომ ჩემთვის პირადად ეს იყო ძალიან მაღალი დონის ქორეოგრაფია კიდევ იმასთან ერთად, რომ შენ იყავი ფანტასტიკური და ძალიან მაგარი მოცეკვავე ხარ და ძალიან მომეწონა, რომ ჩამოხვედი სცენაზე და გვანახე, რომ სცენაზე ძალიან მაგრა შეგიძლია ცეკვა. გოგოები ძალიან მაგრები, ნომერი იყო უმაღლესი დონის. მე ძალიან მაგრა მომეწონა. ბრავო. მე კი მაყურებელს შევახსენებ, თუ გსურთ რომ ჯული იხილოთ ფინალში, მაშინ ეხლავე აიღეთ ყველა ქსელის აბონენტებმა მობილური ტელეფონები და დარეკეთ ნომერზე 0903 300 300 4. და მხურვალე აპლოდისმენტებით გავასილოთ. ჯული ავეთისიანი. ბრავო!